მაგათ შემოძვირფასებო. Mai naoriat situat tot cu a. Am cuvântul persoană dacă aș fi rapid. Rad se strebi. Rad mă cu ce mi sami martis golist kivils. Da, și am cum video epsano sau bani mă cu scoans comentarii pse. Colas mi te talian ti di matlo bacata ki hatot me talian mi quars. Cartuali calibi se stuise baruța. Hetauen, ai vizahei n-am tuilic argi, ai terisul de cult, ara borot iar ameda, ara perist iar ameda, n-am tuilat argi calebi, roța hetauen, roadamen sucirs, cal sucirs, ai rogor gaertian de bian holme, dar am hela țala, am trus în me vicrseni, uite si țala ta, uite si mharta gera, am trebuit ca în maloba și cu engan, o trebuie să dați frameti procenti, ego sau trat stori mit coma, scoate scoate sa hedidan, scoate scoate me toalit, magram, talian pe ori poziția, me vizia reptita, talian pe ori cu engan, izia reptita, hedautit imas, ați ce-mi tau să-mi Te bodanu, acarico, borotul irsevebi, arcachet, arcichit, acarico, adamiene bisrcevebi, ertis privim, adamiene bisavins, tuiton, inșe inarciuna, da inarciune psojaks, anutavisicat musahetitan, aseve im adamiene bis, adrebi vins, arșe inarciuna, ojahirat gantflidaru, arhirta și inarciuneba, da storitska, geta, da, anu. Ei, să te me imito chiar me ubnebo de namas, tavis poziția să mă gălietu in mes cem tu studi undo da, imito me ubnebo de rom, isini amas hedau în sorgza asta, me va pase pcoela se tazrs. Me zalian zlierat ma kes arvici rakuiam, nosua intuiția grznoba tu arvici mugrit rakuiam, mașini vei crtsnob. Adamian ma ceule privi, tandam crtsnobi situabit rom damit eros rovitom hars mijers. Mașini vei crtsnob visunda cem tu sudi, visunda cem tu sporot e bata vinarari cem suhares. Da, așa e bata mi-e ma sudi stat eros, ma galita tica za tait era sudi, an aiam cem surti iertoba de magram imasat crtsnob di sa damiani, an med sud smisur e bata tuara rogorskali, da zalien bednieri va rothmo da tuara. Ამეთი პროცენტით თქვენი კომენტარებისა იყო ანუ ჩემი ადამიანური ქალური აი არ ვიცი თვლიოთ ძალიან სწორი ძალიან ჯანსაღი მხარდაჭერა როცა ყოველდღიურ ლოგებს ვიღებ როცა ჩემი ცხოვრების რუტინა ჩვეულებრივად მიდის ძალიან ბევრი თქვენგანი ვინც კომენტარები დამეწერა საერთოდ არ ჩანს და კი ვხედავ რამდენი 1000 ნახვა აქ თითო ვიდეოს კი ვხედავ ლაიქებს მაგრამ ზოგჯერ რომ არ ჩანხართ რომ არ ჩანს თქვენი კომენტარები თითქოს ზოგჯერ ვერც გწნობ რომ ეს ადამიანები შენს გვერდით არიან მაგრამ როგორც კი რაიმე ესეთი მოხდება რთული მტკივნეული მძიმე ანუ გწნობ როგორ აღსდგა ყველა და ყველაფერი ბოროტებაზე ვიდეოში რომ ამბობდი რომ მე ვიცი რომ ჩემს უკან დგას სიკეთე ადამიანები ჯამრთელი ძლიერი სულ რამდენიმე ალბათ ერთი კვირა და 10 დღის წინ თქვი ეს და ახლა მე ვიგრძენი როგორ იდგა ჩემს უკან სწორი ჯანსაღი კეთილი დიადი ქალების არმია და ანუ ეს არის ჩემს არ ვიცი შეუფასებელი ძალიან მიყვარხართ და ძალიან ძვირფასები ხართ ჩემთვის ყველა თქვენგანს ვინც მთელი სულით და გულით დამიწერეთ თქვენი აზრი უღრმესი მადლობა ასევე მადლობა იმ ადამიანებს მე შევამჩნიე ჩემი გამომწერები რომელიც ყოველდღიურობაში მიკომენტარებენ და რომელსაც ვიციო ჩემზე გული შეტკეთ ბევრმა შეიკავა თავი შეფასებისგან იმიტომ რომ რომელიმე მხარე არ დაეზიანებინათ ან უფრო ცეცხლზე ნავთი არ დაესხათ ანუ მათი აზრით და მე ამისით ძალიან მადლიერი ვარ ვინც ამიტომ შეიკავა თავი თავისი სუბიექტური აზრის და ასე ვთქვათ დაფიქსირებისგან ასევე რა თქმა უნდა იყვნენ ადამიანები, რომლებიც ცეირის საყურებლად იყვნენ, მაგრამ ეს ძალიან ცოტა იყო და ძალიან გამახარა ამან. Და ასევე იყვნენ ადამიანები, რომელსაც მაგალითად
პირდაპირ მნიშვნელობით ცუდი უნდა ჩვენთვის და ბოროტული დაწერეს, თუმცა მე ეს ადამიანებს მაშინ ვბლოკავ და ყურადღებას აღარ ვაქცევ, იმიტომ რომ ესენი არიან ცარიელი ადამიანები, საცოტავი ადამიანები, რომელმაც არ იციან რა არის სიყვარული, არ იციან რა არის თვითზუნვა, საკუთარი თავის სიყვარული, არ იციან რა არის ჩანსაღი, ოჯახი და ურთიერთობები და შესაბამისად ამ ადამიანებთან მე დიალოგი და სალაპარაკო არ მაქვს, იმიტომ რომ მათ არ ვილაპარაკო, მათნაირი უნდა გავხდე, რაც ნამდვილად არ მინდა. Ხო. Ai, am văzut cum am intrat, am tăiat din madlobist, contuis, da, me, mi se tăia domnia nivaro, ara visnat cu amze, ara sus ara perica mi ce tebia, ce mi-a hlub le visnat cu amze, da, a ocea s-ar sta van greu, da, ar ce ucmni, ar ce vin ar ciune, ara visnat cu amze, me dava pixie ce în poziția, gușin, minta pe dinieri vigo, minta e urtier toba igos ceansari, minta e sigos orm hrevita, minta la tavs cu snop de pe dinieri ar tuare, da, ar minta. Anu, me ar mașinie mart obis, me zelen cargatoar, ce am stat an, m-a pus să cutai tau și simedi, adam e bisimedi romlebiți mi goasta romlebiți bucoarvar, da, s-a ce ori sițit, ce am tuis, au nici nechi de vatro, tu mă gaiteți cu el și si goarul ligo, a mea ar fi roi, tau și ordita ta nebit uti, o tești mai stau și ordita ești menti una cu zul de sara, mi-a tuli ro, și el bărăgat tam, tau de sragat certi etapi magram, nico sragat schoaho, anu e adam e nu si goarul ligo, da, o ceahi, mi-a mers al moment genie, ce am și შვილების მამა, ჩემთვის იყოს ვიღაცა, ვინც მძულს, ვიღაცა, ვინც სხვა გახდა. Ან მე ვერ წარმომიდგენია, არ ვიცი. ეს ყოველ ესეც ორ მხრივი უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ამასაც ერთი ადამიანი ვერაც რო შეძლებს, მაგრამ ანუ მე იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან არა ჯანსაღად გავიზარდე, ანუ მამა ჩემის ძალიან ცუდი საქციელის გამო, ჩემი დედა ჩემის მშობლები, რომელსაც შვილი მოუკვდა და ასეთი ტრაგედია დაატყდა თავს, მათ ვერ გადახარშეს ის, რაც მამა ჩემმა გააკეთა და ანუ მამა ჩემისადმი ძალიან ცუდი განწყობით გავიზარდე მე და იცით რა, ეს არაფერს არ შველის, ეს სიტუაციას არასწორებს, უბრალოდ ეს ტრავმას აყენებს ბავშვს. შესაბამისად, ანუ მე მიდრე კიდე ვარ იქითკენ, რომ არასდროს არ იყოს ურთიერთობები ცუდი, ადამიანი ბავშვი გაიზდება და თვითონ გამოიტანს დასკვნებს ყველაზე და ყველაფერზე, იმიტომ რომ არ არიან ბავშვების სულელები ძალიან კარგად ხედავენ ვინ ვინ არის, უბრალოდ ჩვენ უნდა მივცეთ მათ ამის საშუალება. ხო, რაც შეეხება ჩვენ ურთიერთობას, მე არ ვიცი, ნახოთ რა იქნება. Მე ვხედავ იმას, რომ იქას არ უნდა ჩვენი ურთიერთობის დამთავრება, ეს ჩემთვის მნიშვნელოვანია. მე ვხედავ, რომ სად არის რო სცადოს ის, რაც მისთვის, როგორც თქვა, ანუ არაფერს არ ნიშნავს, მისთვის ნიშნავს სიყვარული, არის ერთად ცხოვრება, ერთად რაღაცის კეთება, ერთჯერ ქვეშ ყოფნა და სულ არ არის საჭირო სხვა რაღაცეები. მაგრამ მე ასეთი არ ვარ, ჩემთვის ეს მნიშვნელოვანია და მან თქვა, რომ სად არის ეს ყველაფერი გააკეთოს და რომ ეს ყველაფერი მისთვის არის მარტივი და მე უთხარი, რომ თუ მარტივი აქამდე სად ახარ კაცო. Ხო, მოკლედ, ნახოთ. მითხრა რომ ხვალ დაისვენებს, რადგან რვაში ვერ დაისვენებს და წავიდეთ ერთად და ყვავილები ვიხიდოთ და ნახოთ, აბა, დასაწყისთვის ალბათ მშვენიერია. ყველაფერი მშვენიერია, ასაც სამყარო გვაძლევს. Და მე ყოველთვის გავუწდი შემხედრ ხელს ადამიანს. Ну, მოღალატეს არ გულისხმობ და ვინც სულში დანაშჩამა ტყავს, ან ვინც ჩემთან მოვა და ვიცი, რომ სუფთა გულით არ არის, მაგას არ გულისხმობ. მე როცა ერთხელ ადამიანის გულს დავინახავ, რომ სუფთა არ არის, ხო? იქ მე აღარ დავბრუნდები არასდროს, მაგრამ როცა ურთიერთობაშია, როცა იცი, რომ ადამიანი ცუდი ადამიანი არ არის და ну ძალიან სხვანაირები ვართ, მაგრამ ძალიან სხვანაირი ადამიანები ერთად ბედნიერად ცხოვრობენ. მოკლედ, მე ვწდი და ნახოთ რა იქნება. მე არ გამოვიტან ნაადრევ დასკვნებს არც აქეთ, არც იქით. ანუ მე ისე არ ვიზავ, რომ ესე დავდგე და ადამიანმა სცადოს და მე არაფერი არ მივიღო, მაგას ნამდვილად არ ვიზავ. მე შემსას გავაკეთებ ის თავისას და დრო და გზა თვითონ გვიჩვენებს ყველაფერს რა იქნება და როგორ იქნება, ხო? ანუ გუშინ ჩვენს დეპრესიაზე რომ ვილაპარაკე, გამოჩნდა რამდენიმე ადამიანი, ამ რამდენიმე ადამიანთაგან ერთი თუ ორი იყო მართლა, ვისაც გული შესდგიოდა ჩემზე, ჩემს დეპრესიაზე და იმაზე, რომ შეიძლება მაგალითად სპეციალისტთან მიხვიდე და ამას მიხედო, მირჩიეს, მაგრამ გამოჩნდა ასევე ადამიანი, რომელმაც ორი ადამიანი, რომლებიც დაუბლოკე, რომლებმაც იქითკენ წაიყვანა საქმე, რომ ვაიმე ამ გოგოს თავის მოკლა უნდა და ჩქარა გვითხარი, რითი გიშ
უშიშველოდ, ანუ რომ გრძნობ, რომ ადამიანს უნდა იმას რამდე მიგვიყვანოს, რომ შენ თავის მოკლა გინდა. Ანუ სინამდვილეში, გუშინდელ ჩემს ვიდეოში არაფერი იმის ნიშანი, რომ მე თავის მოკლა მინდა არ იყო, იმიტომ რომ საერთოდ არანაირი გაზრი ჩემთან ახლოს არ დგას ამ მომენტში და ძალიან დიდი ხანია, რაც ჩემი თავი მივიღე, რაც ჩემი თავი შევიყვარე, ჩემთვის არ არსებობს გარემოება, რის გამოც შეიძლება მე სიცოცხლე არ მინდოდეს, პირიქით ისე მინდა სიცოცხლე, როგორც არასდროს. Da, ანუ ვტკბები ყოველი დღით, ყოველი წამით და გუშინ ვთქვი, რომ მე ვტკბები იმითიც კი, როცა მტკივა, მე ვტკბები ყოველი დღით, ყოველი გათენებით, ყოველი დაღამებით და ეს ყველაფერი მშვენიერია. Მე ეს არ არის ჩემი დეპრესია, კლინიკური დეპრესია, ამიტომ მე არ სადასვლას და არავისთან მიმართვას არ ვაპირებ. Ეს არის ჩემი, როგორც ძალიან ღრმა და როგორც ძალიან გრძნობიარე ადამიანის თანმდები. ყველა ღრმა და მგრძნობიარე ადამიანი გაიგებს მე რასაც ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან გვტკივა სხვა ადამიანების ტკივილი. Ანუ არა ესე სხვების დასანახად, არამედ მართლა გულში, გულის სიღრმემდე გვტკივა. Da, ანუ 4 წლის ბავშვი, რომელიც შეხვდა TikTok-ზე, დედამ თქვა, რომ რა კიბომ გაიმარჯვა და მე მითხეს, რომ ჩემი შვილი წაიყვანეს, შენ შვილი წაიყვანეს სახლში და რამდენიმე თვე ხარ დარჩა 4 წლის ბავშვს, ანუ მე რომ ეს მისასთი ამბები, ანუ ამბები, რომლებიც ხდება, ამბები, რომელიც თითქოს და მე არ მეხება, მე ყველაფერ ძალიან ტკივა. ასე მე ტკივა ძალიან ჩემი პირადი ტკივილი ის, რომ არ მყავს დედა, ის რომ არ ვიცნობდი დედა ჩემს, ის ყველაფერი რაც დამიშავდა ბავშვობაში, ჩემი და ვთქვათ თუნდაც იგივე იკას ურთიერთ, ყველაფერი, ანუ რაც ჩემ ცხოვრებაში ხდება, რაც მეხება პირადად მე, ეს მტკივა და ასევე მტკივა რაც პირადად მე არ მეხება სხვა ადამიანების ტკივილიც. და ეს ტკივილი არ ისეთი რაღაც, რასაც უნდა გაუძლო, რაც შენში უნდა გაატარო, თუმცა შენში ტკივილს ატარებ, ვერავინ ვერ არის ამ დროს ხიარული და ბედნიერი. Უბრალოდ შენ ამ დროს გრძნობ ტკივილს, ტკივილს გრძნობ როგორც სულიერს, ასევე ფიზიკურს, ფიზიკურათაც კი გრძნობ, მაგრამ ამას გადახარშავ, ამას ინელებ, აი როგორც საკვებს ჭამ და ინელებ, აი ასევე ამას ინელებ და ჩემს არ არის არაფერი, რაც მე ვერ მოვინელებ. მე ვიციო წინ ძალიან დიდი გზა მაქვს, ძალიან საინტერესო, დიდებული, თავგადასავლებით სავსე, მე ახლა დავდექი ფეხზე ჩემი თავი, არ აქვს მნიშვნელობა ვისთან, არ აქვს მნიშვნელობა მარტო, ანუ მე ჩემი თავი მყავს, რომელთანაც ეს გზა უნდა გავიარო და მე ეს გზა სიგიჟემდე მიყვარს. ეს სიცოცხლე, რომელიც მე მაქვს, ეს არის საჩუქარი. მე თავის მოკლაზე მიფიქრია ბავშვობაში, როცა ძალიან უბედური ვიყავი, როცა დაკარგული ვიყავი, როცა არც ჩემი თავი ვიცოდი, როცა ადამიანი არ მყავდა, არავინ, არც ერთი ადამიანი, ვინც უბრალოდ გულში ჩამიგრავდა და მეტყვა და მიყვარ ხარ და ყველაფერი კარგად იქნება, შემშვენიერი ხარ. Da, ამ დროს ბავშვი, რომელსაც დედა მოუკვდა, ბავშვი, რომელიც მამა მიეტყა, ბავშვი, რომელიც დარჩა იქ, სადაც იმიტომ უყვართ, რომ ვიღაცის შვილია, სადაც ასევე იმიტომ ცულთ, რომ ვიღაცის შვილია და სადაც ვერ იღებენ ისეც, როგორც თვითონ არის. ანუ აი ამ ბავშვს, რომ ჰქონდეს სურვილი, რომ ამ ყველაფრიდან გაიქცეს, ცხადია, მაგრამ იმდენად ძლიერი მქონდა მე ყოველთვის სიცოცხლის სიყვარული, იმდენად ძლიერი მქონდა ყოველთვის მე, რომ აი რა იქნება წინდა, რომ ეს თავგადასავალია. მე ყოველთვის ჩემი ცხოვრების ყველაზე ბნელ დროსაც კი ყოველთვის ძალიან ოპტიმისტი ვიყავ, იმიტომ რომ მე სინათლის ადამიანი ვარ, როცა ჩემში სრულიად ბნელა, მაშინაც კი არის ნათელი, ანუ მაშინაც კი არის რაღაცა, რაც მე ყოველთვის გადამარჩენს. აი ვიქტორ ფრანკლის რო აქვს, რომ ადამიანები, რომლებიც საკონცენტრაციო ბანაკინაც კი გამოვიდნენ, იმიტომ რომ აი სულში ისენთოთ, ხო, აი ზუსტად მაგ ადამიანთა კატეგორიიდან ვარ მე. მე ვარ ის, ვინც ყველაფრიდან ადგება, გამოვა და წინ ივლის ყოველთვის და მე ძალიან მიყვარს ჩემი თავი ასეთი. და ის ადამიანი, რომელმაც ეგ დაწერა, რომ ამ გოგოს თავის მოკლა უნდა და ვაიმე აბა გვითხარი ერთი გიშველოდ, ეს იყო აი ადამიანისთვის აზრის მიწოდება, რომ შენ ახლა თავის მოკლა გინდა და ეს იყო ბოროტება. მე ვუსურვებ აბსოლუტურად ყველას, 98%-მა ადამიანებისა მე მისურვა კარგი, არ აღნიშნობა როგორი ჩემი მხრიდან დაწერა, იკას მხრიდან დაწერა, ერთად შენარჩუნება დაწერა ოჯახის თუ დაშლის, ანუ თავისი მხრიდან დაწერა და სუფთაგულით დაწერა და მე ეს ვიცი. და ყველა ამ ადამიანს ვუსურვებ, რომ ას მაგათ დაუბრუნდეს აი ეს ყველა სიკეთე, რაც მე მისურვა, და იმ ადამიანსაც, ვინც მე მისურვა, აი ეს გუშინ, რომ ამას რამდე მივეყანა, შენც ას მაგათ დაგიბრუნდება ეგ, რაც მე მისურვე. მე რომც არ გისურვო ეგ, შენ მაინც დაგიბრუნდება, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ჩვენი სურვილი, ყველა ჩვენი სიტყვა, ყველა ჩვენი ქმედება, რომელსაც სხვა ადამიანებისადმი ვაგზავნით, ეგ ჩვენ გვიბრუნდება. ასე რომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ იმის ადმი, რას უსურვებთ სხვებს. Da, ori, ყო ესეთი
კომენტარი რომელმაც გამაოცა შემძრა და შემზარა ბოროტების სიღრმემ. Депресия არ არის საშიში. Депресия ის არის, რაც მე მზრდის. Ის ტკივილი, რომელიც ჩემ სულს ზრდის. Მე რო დღეს ეს ვარ, აი იმ ყველა 10 წელი რო ფეხზე ვერ ვდგებოდი, იმის გამო არ მე დღეს ეს ვარ. Მე ეს ვერ მკლავს და მე ეს მაძლიერებს. Და თქვენ ყველა ჯანმრთელმა და ნორმალურმა, ნორმალური ფსიქიკის ადამიანმა ეს იცით. Უბრალოდ მაოცებს ხომ როგორ შეუძლია ზოგს იყოს ეს ბოროტი და როგორ შეუძლია ამ სიბოროტით იცხოვროს არ მესმის და მადლობა ღმერთს რომ ვერ ასდროს მე რამდენი წელი თავნა ვიცოცხლო ამას ვერ გავიგებ მიყვარხართ ძალიან თუ მიყურებთ და ჩემთან ხართ გამოიწერეთ აქცი და ლაიქეთ ვიდეო და მიწერეთ კომენტარი კოცნით და ვიცი ხო